Sul çatak nişcin Mikhail Saakashvili gmirta moedanze didebis memoriali gaxsna, romelzec sakartvelos 4000-amde gmiris sakheli amotviprvuli. Memoriali sabudzolshi spetsialuri kapsulats chaido, romelshits qvela im kartveli tu sva erovnebis mebrzolta sakhelebia motavsebuli, romlebits sakartvelos ertianobistvis brzolas sheezirnen. Espaneli khelovanis Alberto Dominikos mier shekvnili memorialis gaxsnas 102 tslis Aleksandre Bestavashvili da Lech Kachinskis ojakhis tsevrebits estrebodnen. Prezidentma estakadaze momushaveni da sagzao departamentbis tsamomadgenlebi ghirsebis ordenebit daajildova. Mimartvashi kveqnis territoriuli mtslianobistvis mebrzolta sulebi da kartveli eri Mikhail Saakashvilma tavisuplebis da tsarmatebis simbolod moixsenia. Man gaixsena 1921 tslis moulenebits. 51 metrian svetze kidev bevri adgilia, magram visurvebdi rom is arasodes shevsebuliqo, magram sakartvelo qoltvis mzad unda iqos da qoveli chvenganits rom davetset kveqnistvis brzolashi. Tavisuplebisatvis brzola es aris chveni genetikuri kodi, ganatsxada prezidentma. Ոდესაც მე ვიყავი ოპოზიციური საკრებულოს თავმჯდომარე ჩემეგობრებთან ერთად, ყოველთვის გვაწუხებდა ეს აზრი, რომ საქართველოში არ იყო არც ერთი ღირსეული მონუმენტი ჩვენი დაღუპული მებრძოლების. თითქოს ხდებოდა მიჩუმატება და მივიწყება იმ წარმოუდგენელი გმირობის, რომელიც ამ ხალხმა ჩაიგდა თავის ქვეყნისთვის. გოგო ბიჭები, რომელთაც ერთნაირად უწევდათ გული, იუნკერები, რომელიც 1921 წელს, როდესაც თავრობის და ბევრი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლებმა მიატოვა საქართველოს დედაქალაქი, სად იყო ჩაბარებული მტრებს, მაშინაც იყვნენ შეკრებილი ქალაქში, როგორც ამ დღეებშიც და ამ თვეებშიც ხანდახან ხდებოდა თავზე ნაცრის წაყრის, კაპიტულაციის, დანებების, მოსულნეები და ცხვისი ჩექმის წვერის თემოს მოთხიალეები. და ამ ხალხმა მაშინ მიატოვა საქართველო, მაგრამ საქართველო არ მიუტოვია მისდით პატრიოტებს. დიდი ივანე ჯავახიშვილი მოუწოდებდა უნივერსიტეტის ეზოში სტუდენტებს წასულ უკვე ებრძოლათ საქართველოსთვის და მათ მოისმინეს ეს მოწოდება. 1921 წელს სრულიად უთანასწორო ბრძოლაში მოღალატეების მიერ, საქართველოს ერის კლების და მოღალატეების მიერ გადამართი წინამდგომლობით წამოყვანილ მეთ11 არმიას წინ დაუდგა ის ხალხი, ვინც ამჯობინა ალათავისუფლებას და დამონებულ საქართველოს ცხოვრებას ამ საქართველოსთვის, საქართველოს თავისუფლებისთვის. მრავალი თაობა გავიდა მას შემდეგ, მაგრამ იმ ბიჭებმა, ვინც მოტოფა დახვდა და რამდენიმე დღე გააჩერა უცხო ქვეყნის ჯარი, მოუწუთებამდე იბრძოლა იმისათვის, რომ საქართველო არ ჩამოჯვარიყო იმ თითქმის 80-წლიან მონობაში ის ხალხი დარჩა ჩვენ ისტორიაში და დარჩა უკვდავებაში. და ზუსტად ასევე 2008 წელს რომ აღსრულებულიყო ის გეგმა, რომელიც ჰქონდა ვლადიმერ პუტინს, დღეს აღარ იქნებოდა არც საქართველოს დედაქალაქი და აღარ იფრიალებდა ამათად ჩვენი დროშები. დღეს ჩვენი ჯარის აღლუმს კი არ აღნიშნავდით, არამედ აღნიშნავდით 25 თებერვალს, საქართველოს გასაბჭოების დღეს, როგორც ამას ზოგიერთი სამწუხაროდ კიდევ აღნიშნავს. ამ ბიჭებმა, ამ ჩვენმა მებრძოლებმა შეაჩერეს საკუთარი სიცოცხლის ფასად რამდენიმე დღით იმ ჯარი, რომელმაც 24 საათში აიღო ავღანეთი, 48 საათში აიღო ჩეხოსლოვაკია, რამდენიმე დღეში აიღო მთლიანად უნგრეთი, ჩვენზე ბევრად დიდი ქვეყნები და უფრო მრავალრიცხოვანი მოსახლეობით. ჩვენმა ბიჭებმა მიცეს ჩვენ საშუალებას, მოქცეს ჩვენ საშუალება პოლიტიკოსებს, თავრობას, რომელიც რა თქმა უნდა განსხვავებით წინამთავრობებისგან არ დავტოვებთ, არასდროს არ დავტოვებთ ჩვენ დედაქალაქს და ჩვენ ქვეყანას, რომ წამოგვეყენებია ფეხზე თემი მსოფლიო, ყველასთვის გაგვეგებინებია სიმართლე და შეგვეჩერებია ყველანაირი დიპლომატიური ქმედებები და პირველ რიგში ჩვენი ბიჭების გაბედული მოქმედებებით და არ მიგვეცა მისთვის საშუალება და არ დაგვეტოებია შანსი დედაქალაქის აღების, ესე იგი საქართველოს სახელმწიფოებრიობის დასრულების. მე კარგად მახსოვს ამ ბიჭების სახეები, მე მახსოვს მათი სახეები ცხინვალის მისადგომებთან, მახსოვს მათი სახეები გორში, მახსოვს მათი სახეები სამეგრელოში და მე სანამ ცხოვრობ, მანამდე ვიქნებით
წინაშე, მათის ცოლის წინაშე და დღესაც ამ ფორმას ვატარებ მხოლოდ იმის გამო, რომ ხაზი გაუსვა, რომ ჩვენ ყველანი თუნდაც ამ ბიჭების სოვნის ბალის გამო ვართ ვალდებულები, დაწყებული პრეზიდენტი და დამთავრებული ყველა აბსოლუტურად მოქალაქით, საქართველოს და საქართველოს შიგნით და საქართველოს გარეთ მაცხოვრებელი ქართველებით ერთად დავდგეთ, ერთად დავიცვათ საქართველო, ერთად ვატაროთ არბატად საქართველოს დროშა და საქართველოს ფორმა, ვიყოთ ჩვენი მამულის ჯარისკაცები.